გამოჩინეს საქართველოს ბუნების საოცრებები. აქ თქვენ დაგხვდებათ მრავალფეროვანი სანახაობა. თოვლით დაფარული მწვერვალები, ულამაზესი ჩანჩქერები, ალპური მდელოები და ფერადი ტბები. ნებისმიერი ასაკის თუ გემოვნების ვიზიტორი აქ მისთვის სასურველ სერვის აუცილებლად იპოვის. ეს არის მთავარი გზავნილი იმ კამპანიის, რომელიც გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ საქართველოს დაცული ტერიტორიებისა და ქართული ღვინის პოპულარიზაციის მიზნით დაიწყო. კამპანიის ფარგლებში საქართველოს აეროპორტებში განთავსდა ბანერები და საინფორმაციო მასალები. საქართველოში ჩამოსული უცხოელი სტუმრები კი საზღვრის გადმოკვეთის პარალელურად იღებენ ბროშურებს, რომლებსაც დატანილია ინფორმაცია საქართველოს ბუნების და ქართული ღვინის შესახებ. მე ვარ სამხრეთ კორეიდან. საქართველოში სამოგზაუროდ ჩამოვედი ბუნების სანახავად და ღვინის ტურზე წასასვლელად. მსმენია, რომ მთები აქ ძალიან ლამაზია და ამიტომ ვცდილობ ეს ადგილები მოვინახულო. ვიცი, რომ მრავალფეროვანი ბუნებაა, დიდი მთები და კი ვიცი, ბევრი ლამაზი რამ არის საქართველოში სანახავი. სწორედ ამიტომ ჩამოვედი აქ და იმედი მაქვს, რომ ბევრი საინტერესო ადგილის მონახულებას მოვასწრებ. ვიცი, რომ საქართველოში ძალიან ლამაზი ბუნებაა. ბევრი მეგობარი მყავს უზბეკეთიდან, რომელსაც ძალიან მოსწონს საქართველო და მათი რეკომენდაციით ჩამოვედი აქ. ლაშქრობა და ბუნებაში დასვენება ყოველწლიურად უფრო და უფრო პოპულარული ხდება. შესაბამისად, დაცული ტერიტორიების სააგენტო მუდმივად ცდილობს ვიზიტორებს შესთავაზოს სიახლე, განახლებული ინფრასტრუქტურა თუ მრავალფეროვანი დასვენების საშუალება. სააგენტომ შეიმუშავა სპეციალური მობილური აპლიკაციაც პარკში, რომლის საშუალებითაც ვიზიტორები მიიღებენ ამომწურავ ინფორმაციას ყველა დაცული ტერიტორიისა და სერვისების შესახებ. ვიზიტორებს, რომელთაც ჯერ არ აქვთ დაგეგმილი თუ სად გაატარონ საქართველოში ჩამოსვლის პარალელურად დღეები, მათ ექნებათ საშუალება, რომ ნახონ ის შესაძლებლობები, სადაც მათ ბუნებაში ჰარმონიულად დროის გატარების საშუალება ექნებათ, და ასევე ღვინის კულტურა, რომელიც 8000-იან წლიან ისტორიას მოიცავს, გაეცნონ აღნიშნულ კულტურას და დაგეგმონ უკვე მათთვის სასურველი ტურები საქართველოს მასშტაბით. საქართველოს დაცულ ტერიტორიებზე ტურისტული სეზონი აქტიურად დაიწყო. წალკის კანიონი, რომელსაც ახლა არაერთი უცხოელი ვიზიტორი სტუმრობს, საქართველოს დაცულ ტერიტორიაზე ულამაზეს ბუნებაში გაშენებული უნიკალური სივრცეა, რომელიც 240 მეტრიანი შუშის ხიდით უკვე იქცა საქართველოს სავიზიტო ბარათად. წალკის კანიონის 2-საათიანი საფეხმავლო ბილი კი ვიზიტორთა ცენტრიდან იწყება, ჩადის კანიონის ხეობაში ჩანჩქერთან და იმავე გზით უკან ბრუნდება. ტურისტები ამ ადგილს დიდ რეკომენდაციას უწევენ და ამბობენ, რომ ვის ჯერ კიდევ აქ ნამყოფი არ არის წინ, საოცარი თავგადასავალი და უნიკალური სანახაობა ელის. We are from Israel. ჩვენ ისრაელიდან ვართ. აქაურობა საოცრება. ძალიან ლამაზი და კარგი ადგილია. ყველას ურჩევ, რომ ესტუმროს საქართველოს. Beautiful. This is my second time. საქართველოში მეორედ ვარ. ძალიან მომწონს დაშბაში. აქ ყველაფერი კარგია. მოხიბული დავრჩი. დიდ რეკომენდაციას ვუწევ დაშბაშის კანიონს. ფიქრობ, ამ ადგილს კიდევ ვესტუმრები. Hi, my name is Cilian. ჩემი სახელია სილიანი. ვარ 7 წლის. საქართველოს ძალიან მიყვარს. აქ უკვე მეორედ ვარ. შარშან გუდაურში და ბაკურიანში შევიყავი. განსაკუთრებით მომეწონა შუშაზე რომ გავიარე. მინდა ბევრი ლამაზი ადგილი ვნახო. I am from Dubai, UAE. მე დუბაიდან ვარ. ეს ჩემი პირველი ვიზიტია საქართველოში და აქაურობა ძალიან ლამაზია. განსაკუთრებით მომწონს აქაური კლიმატი. ყოველ სამთოში ერთხელ აქ დიდი სიამოვნებით ჩამოვიდოდი. ახლა ჩვენ დაშბაშის კანიონის ანახავად ვართ და ეს ადგილი საოცარია. აქედან შესაძლებელია ყველაფრის დანახვა. ფიქრობ, საქართველო აუცილებლად სანახავი ქვეყანაა. საქართველოს დაცული ტერიტორიები ყველანაირი ინტერესის თუ ასაკის მქონე ადამიანზია მორგებული, რაც მოიცავს სალაშქრო ერთ თუ მრავალდღიან ტურებს, მოგზაურობას კანიონებში და მღვიმეებში. ვიზიტორებს შეუძლიათ სხვადასხვა სერვისით ისარგებლონ: გამოსცადონ ზიპლაინით დაშვება, გაისეირნონ პანტონით, ნავით, კატერით ან კაიაკით. ლაშქრობის და ფეხით სეირნობის მოყვარულებს კი დაცულ ტერიტორიებზე ხვდებათ კეთილმოწყობილი სალაშქრო ინფრასტრუქტურა იმისთვის, რომ მოგზაურობა კომფორტული და უსაფრთხო იყოს. წელს სრულდება ფართომასშტაბიანი პროექტი, რომელიც გულისხმობს დაცული ტერიტორიებზე ფართომასშტაბიანი ბილიკების ქსელის მოწყობას. საუბარია დაახლოებით 1200 კილომეტრიანი ბილიკების ქსელზე, თამდები ინფრასტრუქტურით, კოტეჯებით, თავშესაფრებით და ასე შემდეგ. შესაბამისად, ვიზიტორებს დაახლოებით 15-ზე მეტ დაცულ ტერიტორიაზე ექნება საშუალება, რომ დრო სასიამოვნოდ გაატარონ, ისარგებლონ იქ არსებული საპიკნიკე და სალაშქრო შესაძლებლობებით. ორთვიანი კამპანიის პარალელურად სააგენტო დაცული ტერიტორიები
ტერიტორიების პოპულარიზაციას საზღვარგარეთაც აპირებს. ამ მიზნით წელს უკვე დაიგეგმა რამდენიმე გამოფენაში მონაწილეობის მიღებაც. როგორც დაცული ტერიტორიების სააგენტოში ამბობენ, ეს მათ საშუალებას მისცემს, რომ მომავალ წლებში საქართველოში ჩამოსული კიდევ უფრო მეტი ვიზიტორი ესტუმროს დაცულ ტერიტორიებს.